Hi, Tudu. Wolfgang Miller. Miller? Jawohl. Woher kommst du? Berber. Sehr gut, Berber. Jawohl, jawohl. Es polazın ağır bir şey, ha? Miller. Jawohl. Sehr gut. Amas mikhedit. Ჩემნიშნავ ძალიან ბევრ აბრას პროფესორების საზოგადო მოღვაწეების, იმიტომ რომ ეს კორპუსი აშენდა უნივერსიტეტის ლექტორებისთვის, პროფესორებისთვის. Და ყველა საინტერესო ჩემთვის არის ის ფაქტი, რომ ძალიან ცოტა ადამიანმა იცის ეს კორპუსი რეალურად როგორ პირობებში აშენდა, ვინა აშენდა. Და რა სწובიან ამ კორპუსის მაცხოვრებლები, ჩემთვის ძალიან დაუნჯერებელ ისტორიებს, მე თვითონ ძალიან სკეპტიკურად ვარ გათმობილი ისტორიების მიმართ და მე მინდა რომ ეს ყველაფერი რაც შეიძლება დაწვრილებით გამოვიკლიო და თქვენს გახდეთ ამის მომსწრეები, იმიტომ რომ ეგრე მასზე საინტერესო ამბავია. ეს სახლი არის ტიპური სტალინური შენობა, არა მაშინ ხა ასეთი მოდა იყო რა. 1956 წელს ეს ჩაბარდა. აქ სახლი აშენდა, მე პრინციპში გათვლილი იყო ბომზე, როგორც მიყვებოდა მამაჩემი, იყვება მამაჩემი, ისეთის იყო, რომ აი მაგ პერიოდი, როდესაც უკვე ნაგასაკი დაბომბეს და ხიროსიმა და ეს და უნდა გააშენებულიყო რაღაცა სახლი, იმიტომ რომ აქ ცხოვრობდა ერთ-ერთი იდეოლოგია მარქსიზმ-ლენინიზმის, რომელიც პირდაპირ ბერიასთან იყო კავშირში და ესე ამბობდა, რომ მის გამო ერთ სოფელს დახვრეტდაო. აი ეს იყო ტყვეების მიერ აშენებული აქ შენობა. გერმანელები ჩამოსულან საქართველოში და
რამოდენიმე აღვშთარა რომ ან მამას უმუშავია პარლამენტის შენობის აგების დროს იმ მონაწილეობა აქვს მიღებული და სხვადასხვა ნაგებობების სადაც არის აშენებული ძირითადად არის საინტერესო ის არის ახლა პატე რო გაწყვეტნებ რომ აი აქ ანუ ის ტყვეები აშენებდნენ და უშოთ ამ კორპუსს ისე აშენებდნენ ეს იყო ფაქტურად კატორღა იმიტომ რომ ვიც ჩავარდა ტყვე მე რო გამოუშვეს და გაათავისუფლეს არა ნაწილის დაბრუნება არც უნდა როგორ ჩანს მივდივარ ცენტრალურ არქივში რომ დეტალურად მოიპოვო ინფორმაცია ამ კორპუსის შესახებ ნუ ვინ აშენებდა როდის აშენდა რა ვითარებაში და ასე შემდეგ და მაინტერესებს ფიგურირებდნენ თუ არა გერმანელები როგორც მუშახელი, როგორც გადმოცემიდან გამომდინარე. და კიდე არის ერთი პატარა ექსპერიმენტი, რომელიც მინდა ჩავატარო, რომელიც არ ვიცი როგორ დამთავრდება. კამერა დავტოვე მთელი დღეების განმავლობაში ჩართული. და მაინტერესებს რეალურ ცხოვრებაში ფილმებისგან განსხვავებით თუ ხდება მსგავსი რაღაც. ცენტრალურ არქივში. აქ რატომაც მოვედი რეალურად არის მიზეზი არის რომ აი გადმოცემით რაც მე მომიყვის ამ საცხოვრებელი კორპუსის მასხოვრებლებმა როგორც მათ მეტყეს დავენდიცინებლების გადმოცემით რომ ამ კორპუსის აშენების დროს იყვნენ გერმანელი ტყვეები ასევე ქართველი და რუსი და მუშახელი რეალურად იყო ეგ პერსონალი რომელიც მე როგორც ამბობდნენ უმეტესობა დაიხოცა მუშაობის დროს, ნუ პირობებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. და მაინტერესებდა არქივში თუ იყო რაიმე ინფორმაცია მუშახელის შესახებ. და როგორც მე აქ მოაქმე არაფერი არ შემხვდა ეგეთე, როგორც თვითონ ამიხსნეს, არქივში არ ენახება ეგეთ ინფორმაცია. ანუ მუშახელი არასდროს არ ფიგურირებს, იმიტომ აქ არის თავარი არქიტექტორის სახელი, სკურდიანი, რომელმაც ააშენა, რომელიც პროექტიც არის ესაცხოვრებელი კორპუსი, კიდე ექსპერტიზის პასუხი სნეფედოვი გვარი და 57 წელს არის ეს პროექტი დამტკიცებული. Ну, вараудит შეიძლება ივარაუდო, რომ ამ ომი ახალი დამთავრებული და ამ პერიოდში შეიძლება რომ გერმანელ ტყვეს აუშვოთ იმუშავა ესეც სამუშაოზე. უცნაურობას მე აღარაფერს ვერ ხედავ. ისეც რომ რამე იმან ბავთან წამიყვანოს ასოციაციურად. ძალიან ჩვეულებრივი არქიტექტურული დეტალები არის გეგმების სახლის თითოეული ბინის ფასადი რომელიც არც შეცვლილა და ისევ ისეთია. სარც მოველოდი აქედან მაგრამ მაინც თავი დავიზუე და დეტალურად ვნახე ყველაფერი.
რაღაც წარწერები იმალებოდა რა შპალიერის უკან. ერთხელაც ესე ავახიეთ რა უბრალოდ რა და მართლა წამოვიდა უნდანე გერმანული თავიდან არ შეხვედრია იყო ქართული. იყო რუსული ლექსები ეცერა რაღაც საინტერესო ტიპები რა აღარ მახსოვს. რაღაც სასიყვარულო ისენი იყო თვითონ იგონებდნენ ალბათ ან შეიძლება ჩასტუშკები იყო არ ვიცი ხა. იყო ქართველების დაწერილიც რომ აიგეთ ვაიმე ჩემო ცოლშვილო სადოა რა იგეთ ის მახსოვს ტექსტი იყო რომ იქნებ ვინმე მიაწვნოს ხნარვეს და ეს ნომერია ჩემი სახელგვარები არ ეწერა ალბათ შეგნებულად. და ეს თითქოს ისე იყო დაყოფილი ეს ბირჟებად იყო რა თითქოს ერთ ადგილას იდგნენ ეს ქართველები ალბათ საბჭოთა ისე სადღაც ალბათ გერმანელები მუშაობდნენ კიდევ. არ ვიცი რამდენად ერთობლივად მუშაობს შეიძლება სპენები არ ვიცი იამბავი ხა მაგის საინტერესო გამოსაკვლევია საერთოდ. ჩემ შეკითხვა ესე უცნაურად მოგიჩვენეს, მაგრამ რატომაც დავინტერესდი ამ კორპუსით არის რაღაცა ძალიან საინტერესო ისტორია. აი ხა მე მახსენდები ეგეთი ამბავი, ხა სკოლა წავდა კატა, კატა ხომ მაინც ისეთი მომდიტლება, რომ ცხოველები ძალიან მიყვარდა. ხო და აი მახსოვს ბებია ეს პერიოდი იყო, სანამ გარდაიცვლებოდა რა, კიტოტახში ვისხედით და მაშინ დაურწმუნდი რომ აი ეს სამყარო ნამდვილად არსებობს და რაღაც წერტილს რომ მიაშტერდებოდა ხო და უშო და ამბობდა რომ აი ეგ ვიღაცა ზის. ჩემი თვალით მინახავს ეს კატა როგორ იქვეიჯდა ბებიას გვერდზე და ის წუყურებდა იმ ადგილზე და იფხორებოდა. ეხლა თუ კარგი თუ ეხა ის არ არსებობს და არ არის, როგორ ხედავთ არა აღწერდა რა საშინელება, ზოგადად თითქოს აი რეალ ტაიმში მელაპარაკებოდა იმათაც და მეც რა პარალელურ სამყაროში რა. ეხა ის არ ვიცი რამდე დაკავშირებულია ეს თქვეებისთან, ვინ არიან, როგორ არის, იქნება არის ეგეთი ცნებაც გაჭედილი სულები იქნება ფილმებში არის ხშირად რომ ადამიანები რომლებიც რაღაც პრობლემებს ვერ აგვარებენ რაღაცა დარდირჩება თითქოს ისეთი ის არის რა რჩებიან. ეხა უამრავ ვერსია არსებობს. გავს თემები ყოველთვის იწვევს ხოლმე კამათს, იმიტომ რომ არსებობს მრავალი შეხედულება ამ კონკრეტული რაღაც მოვლენის მიმართ, იმიტომ რომ პარაფსიქოლოგები და სპირიტოლოგები ამას სხვანაირად ხსნიან, რომ ეს არის დაუშვათ სულები, რომელიც რაღაც განზომილებაში ჩარჩნენ, არიან მოხეტიალე სულები და მეც მსმენია დაახლოებითი ახსნების შესახებ. ნუ ეკლესია მოსოდა სხვა კუთხით ხსნის და ჩვეულებრივი ადამიანები, ვისაც აი ყოველ მსგავს მოვლენებთან აქვთ ხოლმე შეხება, ისინი ამას ან სიცილით უყურებენ ხოლმე, ან ნუ ალბათ თავდაცვის ადამიანის რაღაც თავდაცვის ინსტინქტიდან გამომდინარე არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ არ უტყდებიან თავის თავს, არ აღიარებენ რომ მსგავსი რამ შეიძლება რეალობაში მოხდეს და რა ვიცი მე ჩემ პატარა ექსპერიმენტებში იმედი მაქვს რომ რაღაც მინდა ვნახო დაახლოებით მაინც, რაც დამაჯერებს რომ მსგავსი რამ თუ მართლა ხდება.
პირადად შენ აი რამე ისე დასამახსოვრებელი და მე თუ ვიცი რა არის აი პირადად უცნაური რა არის ეს თითქოს აი ისეთ სამყარო მაგას ვერ გზნობ აი ესე პირდაპირ ხილვა შეუძლებელი ერთხელ იყო რაღაც ეგეთი მომენტი მაგრამ მაგრამ ეხადა რადგანაც ამ გოგონებმაც ესე იგი ჩვენმა მემონტაჟემ და ოპერატორმა შეამჩნეს ესე იგი ის არ წარყოფილა მოვლანდება შეიძლება უცბად ეხა რაღაცაი მინახავს აი სადღაც სადაც ხელმოწერებია იქ გამოსულა რაღამე და აი ნაპერწკლების რაღაც უცნაურის მინახავს არის მეგონა რომ ჩემ წარმოსახვაში იყო მაშინ მაგრამ ეხლა როცა მეორე უკვე გავიდა დრო და სხვა შეამჩნიეს რაღაცა ეგეთები დავწუნდი ხო ნამდვილად რაღაცა ხდებოდა ღისმის ხოლმე ხმები ხო გეუბნა აი ყოველთვის ეს შეგზნეო რომ მარტო არ ვარ ეხლა სხვა სახლიც გქონდა მე ორი სახლი გქონდა რა საბურთალოზეც და აკაცო იქ არ მქონდა ეგეთი მე ვიყავი ჩუმად ამებს არ ყვებოდი ნუ ამბობდი სულ ერთ რაღაცას რა ემთხოვებს და სულ განვიცდიდი რომ იქნებ რამენერად მივაგნოთ ვინ არიან იმიტომ რომ აშკარად გზნო უფრო რაღაცა წრიალებს რა დავით მე მჯერა არსებობს ადამიანის ჩემთვის ესე ბიოსფერო რომელიც არის სული რაღაც ჩემი წარმოდგენები შეგრძნების ზონაზე მაინც გრძნობ აი როგორი გრძნობაა ეცი თითქოს უცბად ყოფილა ეგეთ შემთხვევაში შეიძლება მიგზნია ადრე ბესთან სადღაც აი რაღაც მომენტ კიდე რაღაც თითქოს აი ელექტრო მუხტის ეგეთი ვარიანტი იგივე შეგრძნება ჰქონდა ჩვენს ოპერატორ თორნიკეს რომელსაც ეგეთი რაღაცა საერთარჯერა არის მე მგონი საერთ ათეისტი არ აღიარებს რომ არის მარტო მატერიალური სამყარო და რამეც მიერეკავსო ეხა დანა ავიღეში ვიღაც შემოვიდა დადის. უფრო დანები ავიღეცა სამზარეულოში და იყურებდა დაახლოებით 2-3 წუთის განმავლობაში რამდენჯერმე მზერა მოვაცილე ისევ შევხედე ისევ იყურებოდა და აქვს თამოდა აქვს ხო რაღაც რატო იქნება იმანაც რაღაცა იცის და ანუ არის გაღების ხმა გავიგე. ეხლა კარი რო იღება როგორ არის ცი უკვე რო ჩვენი სიტუაციას როგორც ოჯახის წევრს გსნობ სახში რო შემოდის ხო? ესეთ ფეხის ხმაზე კარებს რო ურაგებს ყველაფერს მაგას იგებ და რაღაცა უცხო შემოვიდა რა ვიგრძენი და და წამოვდექი და კი რომელი ხარ ხმას არ მცემს და სტუდიაში იყავით ალბათ სამონტაჟე როგორც არის და გამოვიდი სამონტაჟიდან და ეს ხმა დაიძრა იქით სამზარეულოსკენ. ну гауყევი სამზარეულოშიც არავინ არ არის მე წრედავარტი რამოდენიმე სამ ვიზახები ვინახა რომ მიიხარ ხმა გესმის ამ ესმის აი პრესუსტია როგორ არის ქართულად არ ვიცი რომ ხო ნუ ნო პრო ადამიანი არის რა და თან ხმა ისმის როგორ დადის ანუ როგორ ეხება რაღაცეებს აიღებს კარს გახურავს ვიღაცა არის სახში უბრალოდ ვერ ხედავ რა აი ძალიან მაგრამ შემეშინდა თან ეს წუთები გრძელდება რა უცბად და რაღაც არ მომختارა და გავედი სამზარეულოში რა უნდა მექნა არ ვიცი ახლა ამ სიტუაციაში რა უნდა ქნა თან ამჯერა ეგეთი რაღაცეების ახლა თვითონ ეს ყოფა რაშიც ვარ ფიზიკურად რასაც აღიქვა ესეც რაღაც წარმოუდგენელია და იმის იქით კიდე რაც არაძოს არ მეფიქრია რომ რაღაც არსებობს და მაგრამ შემეშინდა და დავდექი რა უნდა მექნა რაც მოვიფიქრე დანები ავიღე ეს სამზარეულოში და ვიდექი სპორტი გავამაგრე რა და სანამ ხალხი მოვიდა და ვიდექი 1-20 წუთი ესე და ეს მოძრაობდა რა დადიოდა რაღაცა. ხმები გესმა, ნუ თელეს 20 წუთი. მე მესმოდა კი არა, რა ვიცი. ეხლა სხვაგან გალეს რომ ახსენდე. მაგრამ მაინც ამჯერად დგანდი რომ რაღაცა არის ეგეთ. ან ახალი ამბავი არ არის ხა იასე ბავშვებიდან ყვებოდა სულ რომ აქ რაღაცები ხდება და ვიღაცები დადიან ხედავდა. თან ბოლომდეც არ ამბობდა ეხლა. ნუ რა ვიცი, გიჟათ არ ჩამთვალონდა რაღაცა. მერე მახსოვს მონტაჟი იყო გვიანი ღამის და ნუ თამთამ ირეკავს აი ის ჩაწერეთ ხო ასე მე აქ აღარ გავჩერდები აქ რაღაცა ხდება როგორ ჭურჭლების ხმა გაიგო ხო ეგ მოყვა ხო მაგრამ ხა ეს მას ანიშოს არის შეიძლება მაინც გრძელდებოდა მონტაჟი მე ხა მაინც თავისებურად ისეთი ის არის მე მაგალითად ვერაფერ ვრჩები აქ მარტო მაგრამ სიმართლე გითხრა кайხანს ვერ ვრჩებოდი ჩაეულებრივი რეგიტი სამუშაო დღე იყო დაახლოებით იქნებოდა შუა ღამის, ну, გადაცილებული იყო 3-4 საათი იყო დილის ალბათ. როდესაც გადაწყვეტეთ, რომ პატარა შესვენება მოგვეწყო. სამზარეულოში გავედი, მოგეხსენებათ ეს ბინა არის ჩვეულებრივი, სადაც სტუდია იყო გახსნილი. და რაღაცა საუზმის მომზადება დაიწყე. გავიხედე მოპირდაპირე მხარეს. დავინახე, რომ გამოვიდა ადამიანი, სამზარეულოს ფანჯრები გამოდის, ანუ ჩვენს მხარეს, სტუდიის მხარეს, მეზობლის. დავინახე ქალის თავი. ნუ მხოლოდ თავი ჩანდა, სახე, აი როგორც თქვენ გიყურებთ ზუსტად ესე.
რომელიც მე მიყურებდა და მიყურებდა დაახლოებით 2-3 წუთის განმავლობაში რამდენჯერმე მზერა მოვაცილე ისევ შევხედე, ისევ იყურებოდა და ცოტა არ იყოს და ანუ არ მესიამოვნა, იმიტომ რომ ესე ვიღაცა დიდი ხნის განმავლობაში თან გამე მოშტერებული რომ არის შენზე უსიამოვნოა. Ეგეთი კალბატონი აქ ცხოვრობთ, რომელიც გარდაიცვალა რამდენიმე წლის წინ. მე მახსოვს, ძალიან კარგი კალბატონი იყო. ხშირად საუბრობთ, მოიხსენება, ხო, მეზობლები ვართ. ხალაჩი და ჯაღარაც მე მში ნამდვილად იყო. ეგეთი ოღონდის გარდაიცვალა ერთი 7-8 წელია, მე მგონი თუ არ ვცდები. ხოდი რაღაცა აურა აქ ამ სახსარი დავშვით. ცირა არის ეთყობა, აი მაგალითად კიდე ეგეთ რამეს ყვებიან, რომ უცნაური აი ხო აქ თქმელობის ფაქტებიც იყო. ადუღაც არ არის ჩემი თაობა. ანუ ახალგაზრდა ახალგაზრდა თაობა არ არის. ის არის ხე პატარები, ამ ერთი ყავდა ჩვენ მეზობელი ზარკას არ დავასახელებ, მეტი არავინ აი უცნაური ის იყო. აი ეს უცნაურად, რაღაც უცნაური ადგილია. მოველები არ ხარობდა არასდროს. დედაჩემს ესახლე არ უსწარმოყვართ. აა აფთან უნდა და აქ ცხოვრება, არ ვიცი რატო იქნება, იმანაც რაღაცა იცის და ანუ ერთერთი მიზეზი ატომაც დამინტერესდა ისტორიით არის მხოლოდ ის რომ დაუჯერებელია ადამიანები რომლებიც რომელსაც შეხება ქონდათ ამ სახლთან და ნამდვილად არ იტყუებიან როცა ყვებიან კონკრეტულ ფაქტებს იმიტომ რომ წინაბე შემთხვევაში აზრი არ იქნებოდა ამ ყველაფერს მაგრამ მსგავსი ისტორიები ყოველთვის იწევს კამას და ირონიას და პირადად ჩემთვისაც არ არსებობს ესეთი ადამიანი რომელიც ამას ისე დამაჯერებს რომ მე ეჯვარ შემიბაროს მაგრამ ძალიან საინტერესოა ის რომ ადამიანებს ყოველთვის გაინტერესებს რა შეიძლება ეს იყოს და უფრო მეტიც გვეშინია იმის რისი წარმოჯერა. უცნაურია, მაგრამ ასეა.